გამოგრძობდა გამოშვებას უკანონო მოსმენების წინააღმდეგ მესამე სექტორმა კამპანია დაიწყო. კამპანია ეშენ გეხება ფარული მოსმენების შეზღუდვასა და პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის დასწვას ითვალისწინებს. არასამთავრობოები აცხადებენ, რომ ახალი ხელისუფლება წინამორბედის მსგავსად უკანონო მოსმენებს ისევ განაგრძობს და ერთდროულად 21,000 მოქალაქის მოსმენის საშუალება აქვს. ამ ფაქტს კატეგორიულად გამორიცხავს შინაგან საქმეთა სამინისტრო. მესამე სექტორი კი შესაბამისი კანონმდებლობის მიღების აუცილებლობაზე მიუთითებს, რაშიც მათ სახალხო დამცველიც ეთანხმება. სრული შემთხვევაში პოლიციას შეუძლია ერთდროულად 21,000 ადამიანს ან უფრო მეტს უსმინოს. მათ იციან, ვისთან ვრეკავთ, რაზე ვსაუბრობთ და სად ვართ. ფარული მოსმენების წინააღმდეგ კამპანია ეშენ გეხება დღეიდან დაიწყო. მესამე სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ სამართალდამცავი ორგანოები ყოფილი ხელისუფლების მსგავსად მოქალაქეებს უკანონოდ ისევ უსმენენ. მათივე მტკიცებით მოსმენების გარდა ტექნოლოგიების განვითარების შესაბამისად სამართალდამცავებს შეუძლიათ ეგრეთ წოდებული სმარტფონების მქონე ადამიანების ელექტრონულ პოსტაში შეაღწიონ და ყველა ის ვებგვერდი ნახონ, რომელსაც მომხმარებელი იყენებს. აქ არ არის მხოლოდ საუბარი მოსმენებზე, აქ არის საუბარი SMS-ებზე, საუბარი იმაზე არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს შეუძლია გაიგოს, სად იმყოფება ეს ადამიანი, ასევე თუ კი ამ ადამიანს გააჩნია ეგრეთ წოდებული სმარტფონი, მას აქვს საშუალება, რომ შეაღწიოს ადამიანის იმეილში. მოსმენები და უკანონო ზედამხედველობა არის ტოტალიტარული სახელმწიფოს ნაწილი, ის არ არის დემოკრატიული საზოგადოების მახასიათებელი და ამდენად ის ძალიან მძიმე ჩარევას წარმოადგენს ჩვენს თავისუფლებაში. არასამთავრობოები პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთ გზად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსსა და უფრო კონკრეტულად ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ კანონპროექტში ცვლილებებს მიიჩნევენ. აცხადებენ, რომ მოქმედი ნორმა საერთაშორისო სტანდარტებს არ შეესაბამება. მათი მონაწილეობით შექმნილი კანონპროექტი კი, რომელიც პარლამენტში დაახლოებით 1 წლის წინ შევიდა, განხილვაზე ჯერ არ გასულა. მიზეზად ისინი პოლიტიკური ნების არ ქონას ასახელებენ. ჩვენი მოთხოვნაა, რომ დაიწყოს დროულად ამ კანონპროექტის განხილვა და საბოლოოდ მივიდეთ იქამდე, რომ ეს საკითხი საკანონმდებლო დონეზე, პრაქტიკის დონეზე უკეთესად იყოს მოგვარებული, რომ არც ერთ ადამიანს არ ქონდეს იმის შიში, რომ მისი საუბარი ნათესავთან, მეუღლესთან, სამსახურის საქმეზე საუბარი ვინმეს მხრიდან იქნება მოსმენილი. ეს არის თემა, რომელიც არ ეხება ისეთ მნიშვნელოვან ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებას, როგორიც არის მოსმენა და თვალთვალი მოსამართლის ნებართვით. რა თქმა უნდა, ეს ნორმა ისევ იქნება ქვეყანაში, ჩვენ ამ ნორმის წინააღმდეგ რა თქმა უნდა არა ვართ, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს რეგლამენტირებული. ფარულ მოსმენებს კატეგორიულად გამორიცხავს, თუმცა კანონპროექტის დასახვეწად მესამე სექტორთან თანამშრომლობისთვის მზადაა შინაგან საქმეთა სამინისტრო. მინისტრი ჭიკაიძე იმასაც ამბობს, რომ ხშირ შემთხვევაში სამინისტრო ადამიანის უფლებათა დამცველია. არანაირი საფუძველი არ არსებობს ამის. მინდა დაგარწმუნოთ, უკანონოდ არაფერი არ ხდება. მეგონი ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში გრძნობენ ამას, არ იზღუდება მათი უფლებები და არ იღებას. პირიქით, შინაგან საქმეთა სამინისტრო ხშირ შემთხვევაში არის ადამიანის უფლებათა დამცველი და მათი სიცოცხლის და ჯანმრთელობის დამცველი. ათასობით ფარული ვიდეო და აუდიო მასალის განადგურება იმის დასტურია, რომ ფარულ მოსმენებს ახალი ხელისუფლება აღარ იყენებს. ასე უპასუხეს არასამთავრობოების განცხადებებს მმართველგუნდში. საპარლამენტო უმცირესობის ინფორმაციით კი ხელისუფლება ორჯერ მეტი ტექნიკური საშუალებით ცდილობს მოსახლეობას ფარულად მოусმინოს. ჩვენ ვიცით, რომ ეს პრობლემა დღესაც გრძელდება, ჩვენ ვიცით, რომ დღეს სახელმწიფოს აქვს ორჯერ მეტი, ასე ვთქვათ, საშუალება შეძენილი იმისათვის, რომ მოსმენები იყოს. ვინმე ბედავს თანამედროვე ქართული ოცნების საზოგადოებაში ამ უკანონო ქმედებას, ის აუცილებლად ხილებული დაშლილი უნდა იყოს. ამაზე პარლამენტს ექნება თუ ეს ტიპი სამხილები იქნა საკმაოდ მკაცრი რეაქცია. სამოქალაქო სექტორის პოზიციას იზიარებს სახალხო დამცველი და ამბობს, რომ საკითხთან დაკავშირებით საზოგადოების მხრიდან მაქსიმალური კონტროლი უნდა ხდებოდეს. ომბუდსმენის თქმით, დღეს მოქმედი კანონი სამართალდამცავებს საშუალებას აძლევს მოსმენები გაგრძელდეს და სწორედ ამიტომ ნანუაშვილი კანონის გარკვეულ ჩარჩოებში მოქცევაზე საუბრობს. საკანონმდებლო ჩარჩო, რომელიც ეხება ფარულ მიყურადებას, არ შეცვლილა. აქ ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე, რამდენად გამოიყენებს თუ არ გამოიყენებს
დღევანდელი ხელისუფლება კანონით მინიჭებულ უფლებებს. სწორედ ამიტომაც არის საჭირო გარკვეული ჩარჩოები, გარკვეული შეზღუდვები და რა თქმა უნდა გარკვეული მექანიზმი მონიტორინგის. ახალი ხელისუფლების შეცვლის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკანონო ჩაწერილი აუდიო და ვიდეო მასალები ჯერ აღმოაჩინეს, შემდეგ კი მათი განადგურების გადაწყვეტილება მიიღო. თუმცა მალევე ეს გადაწყვეტილება ფარული მოსმენების საკითხებზე შექმნილმა სპეციალურმა კომისიამ შეცვალა და მასალების მხოლოდ ნაწილი განადგურდა. ნაწილი კი გამოძიებისათვის პროკურატურას გადაეგზავნა. მიუხედავად ამისა, კამპანია ეშენგეხებას წევრები ფიქრობენ, რომ სისტემა არ შეცვლილა და ახალი ხელისუფლება წინამორბედის მსგავსად ფარულ მოსმენებს კვლავაც განაგრძობს.